11 12 მარტის საქმეზე დაკავებულების ახლობლების საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატებს და მთავრობის აპარატის წარმომადგენლებს შეხვდნენ. დახურულ კარს მიღმა გამართულ შეხვედრაზე მედია საშუალებები არ დაუშვეს. მხარეებს შორის მოლაპარაკება თითქმის 2 საათს გაგრძელდა. ბრალდებულების ნათესავების მტკიცებით კითხვის ნიშნებს ბადებს ის ფაქტი, რომ მარტის მოვლენების 2 მონაწილეს 1-წლიანი და 6-თვიანი პატიმრობა მიუსაჯეს, დანარჩენებს კი 2-წლიანი და მეტი პატიმრობა ემუქრებათ. ერთ-ერთი ბრალდებულის ადვოკატი შეხვედრას დადებითად აფასებს. მისი ინფორმაციით დეპუტატები პროცესში აქტიურად ჩართვებიან და ბრალდებულების საქმეებს პირად კონტროლზე აიყვანენ. მინდა ასევე იცოდეს საზოგადოებამ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მშობლებს, ადვოკატებს სრულიად განსხვავებული პოზიციები გვაქვს მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით, გარკვეულ დანაშაულის ნიშნებთან და ასე შემდეგ, მაინც ის ფონი, რომელიც ძალიან ბევრ ოჯახს აქვს, განსაკუთრებით სოციალური ფონი, თვითონ ის ფაქტი, რომ ძალიან დიდი ნაწილი დაკავებული ადამიანების არ იყვნენ არასდროს ნასამართლები პირები და არსებობს სხვადასხვა ტიპის შემანსუბუქებელი გარემოებები, გარკვეულწილად გვიჩენს იმის აუცილებლობას, რომ რაღაცა ფორმით მხარდაჭერა რაღაცა დოზით გამოუცხადოთ. შევთანხმდით ორ საკითხზე. პირველი, რომ უმაღლესი საბჭო თავის დეპუტატით წერილობით რეკომენდაციას და შუანდგომლობას გაგვიწევს ავტონომიური რესპუბლიკის პროკურატურის ხელმძღვანელობის მიმართ, რომ დაჩქარდეს შედარებით ჰუმანური ფორმით საპროცესო შეთანხმების გაფორმება ბრალდებულის მხარესა და სახელმწიფო ბრალდების მხარეს შორის. ასევე შევთანხმდით, რომ უახლოეს პერიოდში შედგება პირდაპირი კომუნიკაცია და შეხვედრა ავტონომიური რესპუბლიკის პირველ პროკურორთან, ბატონ ლევან ბაქსაშვილთან.